სვეტის ხოლობის დღესასწაულთან დაკავშირებით სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორის დღესასწაულო საღვთო ლიტურგია სვეტის ხოლოში წმინდა სინოდის წევრებთან ერთად ატარებს. სვეტის ხოლობის დღესასწაულთან დაკავშირებით მცხეთაში დღეს აზეიმო ღონისძიებები იმართება. ღონისძიებები მოიცავს სახალხო ზეიმ, წაღამოს კი საზეიმო ფოიერვერკი და გალა კონცერტი დაასრულებს. 16 წლის გარდაცვლილი პატიმრის ოჯახს ციხის სათვალთვალო კამერით გადაღებულ ვიდეო მასალას სავარაუდოდ ხვალუჩვენებენ. საჯარო აღსრულების მინისტრის ოზარ სუბარი ქუთაისის ციხეში გარდაცვლილი არასრულწლოვანი პატიმრის მამას დაპირდა, რომ ოჯახს იმ ვიდეო ჩანაწერის ნახვის უფლება ექნება, რომელიც გადაღებულია ქუთაისის ციხეში საპყრობილის დერეფანში. ადვოკატის თქმით, ვიდეოს ნახვის შემდეგ დაინიშნება ექსპერტიზა იმის დასადგენად, არის თუ არა კადრები უწყვეტ რეჟიმში გადაღებული. საჯარო აღსრულების სამინისტროს ინფორმაციით, 16 წლის პატიმარმა თავი ჩამოიხრჩა, ოჯახს კი ამ ვერსიის არჩერა. არასდროს არც ერთი ბიზნესმენისათვის ფული არ გამომირთმევია, ეს განცხადება საქართველოს პრეზიდენტს ეკუთვნის, რომელიც თურქეთში მცხოვრებ ქართველებს შეხვდა და მათთან საპრეზიდენტო ბიბლიოთეკის პროექტის შესახებ ისაუბრა. მიხეილ სააკაშვილის თქმით, მისი პრეზიდენტობისას ბიზნესმენებისათვის ფული არასოდეს უთხოვია, თუმცა ბიბლიოთეკის მშენებლობის მნიშვნელობიდან გამომდინარე თურქეთში მცხოვრებ წარმატებულ ქართველებს მან დაფინანსების გაღება სთხოვა. საპრეზიდენტო ბიბლიოთეკა მიხეილ სააკაშვილის ინიცირებული პროექტია. საპრეზიდენტო ბიბლიოთეკაში საქართველოს ყოფილი პრეზიდენტების ზვიად გამსახურდიასა და ედუარდ შევარდნაძის კუთხეებიც იქნება. ბიბლიოთეკისათვის უკვე 5000-მდე წიგნი აქვთ და წიგნებით სარგებლობა უფასო იქნება. რუსული ბაზარი ქართული ხილბოსტნეულისათვის დღეიდან იხსნება, როგორც რუსეთის ეროვნული სააგენტოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში ანათქვამი 14 ოქტომბრიდან რუსეთში ქართული თხილის, ციტრუსის, ორძნის, ვაშლის, მსხლისა და კომშის შეტანა შესაძლებელი ხდება. 2013 წლის 28 ივნისიდან რუსეთში უკვე დაშვებულია ჩაის, დაფნისა და ჩირის შეტანა. ქართული ხილისა და ციტრუსის შეტანა რუსეთში 7 წლის შემდეგ ხდება შესაძლებელი. ფინანსთა მინისტრის ნოდარ ხატურის განცხადებით საერთაშორისო სავალუტო ფონდისაგან პირობა მიიღეს, რომ საქართველოსთან მიმართებაში გამოქვეყნებულ პროგნოზს გადახედავენ. ამის შესახებ ფინანსთა მინისტრმა საერთაშორისო სავალუტო ფონდის აღმასრულებელ დირექტორთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. მისი თქმით, მენოშნელი ამ პროგნოზით თავადაც გაკვირვებულია. შეგახსენებთ, საერთაშორისო სავალუტო ფონდმა საქართველოს ეკონომიკის ზრდის პროგნოზი 2.5%-მდე შეომცირა. მიმაჩნია, რომ კარგია საქართველოს დელეგაციის ჩამოსვლა წლიურ შეხვედრაზე. ეს საუკეთესო საშუალებაა საერთაშორისო ასპარეზზე შეხვდე პარტნიორებს. დღეს ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ეკონომიკური აღმავლობისა და განვითარების პერსპექტივაზე. ფიქრობ, საქართველოს დელეგაციას პოზიტიური შეხვედრები ჰქონდა საერთაშორისო სავალუტო ფონდის ეკონომისტებთან, ასევე ჰოლანდია-ბელგიის ჯგუფის ხელმძღვანელებთან, რომლებიც ფონდში საქართველოს წარმოადგენენ. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მონაცემებით წელს საქართველოში უმუშევრობის დონე 1.7%-ით გაიზრდება და 16.7%-ს მიაღწევს. მომავალი წლისთვის ფონდი უმუშევრობის 17.3%-მდე მომატებას ვარაუდობს, რაც სომხეთის შემდეგ დსთ-ს სივრცეში ყველაზე ცუდი შედეგია. ფინანსთა მინისტრი ასეთ შეფასებებს კატეგორიულად არ ეთანხმება. პროფკავშირების თავმჯდომარის მოადგილე კი ტევესამთან ადასტურებს, რომ ქვეყანაში უმუშევართა რიცხვი გაზრდილია, თუმცა აცხადებს, რომ სავალუტო ფონდის კვლევა გაზვიადებულია. მისი თქმით, 2008 წელს, როცა საქართველოს მსოფლიო კრიზისი შეეხო, უმუშევართა რიცხვი 40000-ით გაიზარდა, რაც 1%-ს უდრიდა. ოჩა ალექსანდრიას განცხადებით, უმუშევართა რაოდენობის 1.7%-ით გაზრდა ნიშნავს, რომ მიმდინარე წელს დაახლოებით 60000 ადგილი უნდა დაიკარგოს, რაც ჩვენი ქვეყნისათვის არარეალური მაჩვენებელია. ცოტა გასაკვირია, რატომ უნდა იყოს ასეთი, შეიძლება ითქვას, უარყოფითი პროგნოზი იმ ფონზე, როდესაც ნოემბრის თვეში საქართველო და ევროკავშირი მოახდენენ პარაფირებას ასოცირების ხელშეკრულებისას, რომლის ნაწილი არის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება და რომელზეც საუბარია, რომ შემდეგი წლის ზაფხულში ალბათ უკვე ხელი მოეწერება. ამიტომ ცოტა გასაკვირია წესი და რიგით თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, მეტი ინიციატივა უნდა გააჩინოს ბიზნესის სფეროში და საავადმყოფო ფონდს იმედია ეს გათვალისწინებული აქვს თავის კვლევაში. როდიდან და რა რესურსით მოხდება 200-ზე მეტი ახალი საწარმოს დაფინანსება? ტევესამი ამ საკითხით პრემიერ-მინისტრის განცხადების შემდეგ დაინტერესდა. სოფლის მეურნეობის მინისტრის განმარტებით 200-ზე მეტი ახალი საწარმოს დაფინანსება მომავალი წლიდან მოხდება, ხოლო სახელმწიფოს პროექტების განსახორციელებლად 150 მილიონ ლარიანი პორტფელი უკვე განსაზღვრული აქვს. ამ პროექტის ფარგლებში საერთო ჯამში 150 მილიონ ლარიანი პორტფელია შექმნილი. ამ პროექტს აქვს მესამე და მეოთხე კომპონენტები, რომელიც არის გზელვადიანი ინფრასტრუქტურული პროექტების დასაფინანსებელი, შეღავათენის სესხი და შეღავათენი აგროლიზინგი. მინისტრის განცხადებით, არსებობს გზელვადიანი სამოქმედო გეგმა, რომლის თანახმად უკვე არსებული და სრულიად ახალი საწარმოების დაფინანსება სისტემატიურ ხასიათს მიიღებს.
ყველა ჩვენი პროექტი, ის რა ჩვენ შევთავაზეთ ბოლო ეს წლის განმავლობაში სოფლის მეურნეობაში ჩართულ ადამიანებსა და კერძო და იურიდიულ პირებს, ყველა პროექტი არის ორიენტირებული იმაზე, რომ კერძო ინიციატივას სამწუხაროდ დაუდგეს მხარში და შეუმცირდეს მათი რისკები თუ ხარჯები, რომლებიც გააჩნიათ. შეგახსენებ, ჩეღავათიანი აგროკრედიტის პარკლებში თავდაპირველად 60 ახალი საწარმო შექმნაზე იყო საუბარი, შემდეგ პრემიერმა განცხადება 100 ახალ საწარმოზე გააკეთა, ბოლოს კი 200 ახალ საწარმოზე. როგორ საპროცენტო განაკვეთებს თავაზობენ ბანკები იპოთეკურ სესხებზე კლიენტებთან, რამდენად აქტიურია მომხმარებელი ამ კუთხით. საქართველოს ბანკმა ბაზარზე როგორც თავად აცხადებენ, ყველაზე დაბალ პროცენტიანი იპოთეკური სესხი გამოიტანა. საქართველოს ბანკში აცხადებენ, რომ მომხმარებელს ეფექტური საპროცენტო განაკვეთით 7.9%-დან ყველანაირი დამატებითი ხარჯის გარეშე სარგებლობა შეეძლება. ბანკის წარმომადგენელი სოფო ბალავაძე ტევესამთან აცხადებს, რომ იპოთეკურ სესხებზე განაკვეთების კლების ტენდენცია ბაზარზე დიდი ხანია შეინიშნება. მისი თქმით, მიმდინარე სეზონზე იპოთეკურ სესხებზე წინა წლების ანალოგიურად მოთხოვნა გაზრდა. ეს არის იპოთეკური სესხი ლარში, გრძელვადიანი, 15 წლამდე ვადით და ბუნებრივია, თავისთავში გულისხმობს საცხოვრებელი ფართის, ბინის, სახლის ყიდვას, გარემონტებას, სავეჯის ყიდვას და ასე შემდეგ. ბანკ რესპუბლიკაში კი იპოთეკურ სესხებზე საპროცენტო განაკვეთი ფიქსირებულ 11% შეადგენს. ბანკის წარმომადგენლის ზურაბ ქარცივაძის განცხადებით, მათი ახალი შეთავაზება, რაც ყველა მიმართულების სესხების შემთხვევაში თანხის გარკვეული ნაწილის უკან დაბრუნებას ითვალისწინებს, იპოთეკურ სესხებზე საპროცენტო განაკვეთს ავტომატურად დაწევს. ეს აქცია ეხება იპოთეკურ სესხს, რომელიც არის ფიქსირებული 11% და მისი დისკონტირება ხდება 9.5%-ამდე და ასევე მიკრობიზნეს სესხებზეც აღნიშნული პირობები ვრცელდება. შემდგომა ყოველთვის აქტიური არის უძრავი ქონების ბაზარზე, შესაბამისად ეს აქტივობა ისახება საბანკო სექტორშიც და ინტერესი ნამდვილად დიდი არის. განაცხადები შეიძლება ითქვას, სადღაც 45-47% მოდის იპოთეკურ სესხებზე. საბანკო ექსპერტის გიორგი აბაშიშვილის განცხადებით კი ამ ეტაპზე საბანკო სექტორში იპოთეკურ სესხებზე უპრეცედენტოდ დაბალი განაკვეთები ფიქსირდება. მისი თქმით, ბანკებში არსებული დაბალი განაკვეთები როგორც ახალი კლიენტების გააქტიურებას, ასევე არსებული მომხმარებლების მიერ ბანკების შეცვლას გამოიწვევს. აბაშიშვილის შეფასებით, საქართველოს ბანკის მიერ იპოთეკურ სესხებზე დადგენილი მაჩვენებლები ცვალებადია, თუმცა მისი მნიშვნელოვნად ზრდა არსებული ტენდენციების გათვალისწინებით მოსალოდნელი არაა. ეს სეგმენტი ზუსტად ის სეგმენტია, სადაც პრინციპში მოთხოვნა მაინც და მაინც არც არასოდეს მცირდება ხოლმე. თავარი არის ამ დროს მონგებიანის შეთავაზება. მე არ გამომიცხავს სესხების კიდევ უფრო მეტ კლებას, თუმცა ვიტყვი, რომ ეს იქნება ეროვნული ბანკის პოლიტიკაზე დამოკიდებული, ანუ უფრო ზუსტად როგორ რეფინანსირების განაკვეთის ცვალებადობაზე. შეიძლება რომ არ ვიცოდე კითხვა, კაცო, ხო უნდა გამაფრთხილოთ, რისთვის ის რა დანიშნულებაა? ნუნუ კასრაძე ერთ-ერთი დაზარალებულია, რომელიც ვალუტის გაცვლის მოხერხებული ბიზნესით მოტყუდა. თანხის ნაკლებობა სალაროსთანვე დააფიქსირა, თუმცა ფული უკან მაინც არ დაუბრუნეს. მოლარესთან კამათის შემდეგ დაზარალებულმა პოლიციაში დარეკა. დავა, ეს არის აფერისტობა. ეთანხმები თუ არა, რომ აფერისტობაა? ალბათ, განცხადება რო არ იყოს. განცხადება ენა იმიტომ აქვს, რომ უნდა გამაფრთხილოს, უნდა მომემსახუროს ისე როგორც საჭიროა. სამართალდამცველების მოსვლის შემდეგ პეკინის 25-ში სიტუაცია დაიძაბა. აღმოჩნდა, რომ კასრაძეს კანონი ასეთ შემთხვევაში არ იცავს, რადგან წარწერა ტაბლოზე მომხმარებელს აფრთხილებს, რომ აქ მომსახურებისათვის თანხის 9.5%-ს იკავებენ. შევეკითხე კურსი, მიპასუხა ამდენი, შევხედე მერე, ვითხო საკომისიოს. უარი უთხარი და აღარ იღებს უკან, არ მიბრუნებს შემ თანხას, არ მიდა, არ გამოსულარ ჯიხურიდან. საპატრულო ეკიპაჟი მხოლოდ საკონტროლო ოქმის შევსებით შემოიფარგლა. წარწერა ფანჯერასთან მოხმარებელს აცნობს, რომ პრეტენზიის შემთხვევაში კვიტრის წარმოდგენა აუცილებელია, თუმცა რეალურად ჯიხურში თანხის დაბრუნება არც კვიტრის საფუძველზე ხდება. ტევესამის გადამღებმა ჯგუფმა მოლარესთან გასაუბრება სცადა, მაგრამ დაცვის პოლიციამ ამის საშუალება არ მისცა. მსგავსი შემთხვევები პეკინის 25-ის გარდა თბილისში კიდევ რამდენიმე ადგილას მოქმედებს. ასეთი ჯიხურები თბილისში წერეთლის გამზირზე, პუშკინის ქუჩაზე და პეკინზე ორ ადგილას მუშაობს. ეროვნული ბანკის ინფორმაციით, საქართველოში მოქმედი კანონმდებლობა ვალუტის გადამცველი პუნქტის მიერ საკომისიოს დაწესებას არ ზღუდავს, თუმცა უახლოეს პერიოდში შესაძლოა რეგულირების წესში მოხმარებელთა სასარგებლო ცვლილება შევიდეს. საქართველოში მოქმედი კანონმდებლობა არ ზღუდავს ვალუტის გადამცველი პუნქტის მიერ საკომისიოს დაწესებების უფლებას ნაღდი ფულით ვალუტის გადაცვლის ოპერაციის წარმოებისას.
აღნიშნულიდან გამომდინარე, ეროვნულ ბანკს არ გააჩნია კანონმდებლობით მინიჭებული უფლებამოსილება ჩაერიოს ვალუტის გადამცველი პუნქტების მიერ მომსახურებისათვის საკომისიოს დადგენის საკითხებში. უახლოეს პერიოდში შესაძლოა ვალუტის გადამცველი პუნქტების რეგისტრაციისა და რეგულირების წესში შევიდეს ცვლილება, რომელიც მომხმარებლის უფლებების დაცვის კუთხით იქნება გადადგმული და დაავალდებულებს სავალუტო ჯიხურის მეპატრონეს მოახდინოს ინფორმირება არსებული საკომისიოს დაწესებისა და მისი ოდენობის შესახებ. გამოფრთხილებელი ინფორმაციის შრიფტი, განთავსების ადგილი და პრეტენზიის შემთხვევაში ტრანზაქციის გაუქმების ვადა. ამ საკითხებს ცოტა ხნის წინ კანონი არეგულირებდა, მაგრამ ის საქონლის თავისუფალი ბრუნვის კანონმა ჩაანაცვლა, რის გამოც საკანონმდებლო ცდომილებები გაჩნდა. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში ამბობენ, რომ პრობლემის მოსაგვარებლად ამ საკითხზე საკანონმდებლო ინიციატივის წამოყენებას აპირებენ. მომხმარებელი უნდა იყოს დაცული, მას უნდა ჰქონდეს სრულყოფილი ინფორმაცია, რომ ნეჯიხური რაკურსიც ვის და თუ რა საკომისიოს იღებს, რომ მან თავად მიიღოს მერე გადაწყვეტილება, უნდა გამოსულა თუ უნდა ისეთ ჯიხურში გადაწოლა თავის ვალუტის, სადაც საკომისიოს არიღებენ. დარჩა, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო ხრელი, რომლითაც არაკეთილს იმისერმა ადამიანებმა, ვინც ამ ბიზნესში არიან ჩართული, ისარგებლეს და გამომდინარე აქედან, ფაქტიურად მე ამას შემიძლია დავარკვიო, რომ თაღლითობენ და აწყობენ მომხმარებლად. ამ საკანონმდებლო ცდომილების გასწორება პარლამენტში ჯერ მხოლოდ იდეის დონეზეა. ამერიკული სტრაფიკოების ობიექტი საბვეის თბილისში გახსნა ნოემბრამდე გადაიდო. საბვეის წარმომადგენელი ტევესამთან აცხადებს, რომ სარემონტო სამუშოები დაგეგმილ ვადებში მიმდინარეობს, თუმცა განმარტავს, რომ მასალები, რომელთაც ობიექტი მოპირკეთდება, საქართველოში არ მოიპოვება და ამ მიზეზით შესაძლებელია ობიექტის გახსნა ოქტომბრის ნაცვლად ნოემბრამდე გადაიდოს. გივი ორდენიძის განცხადებით, 5 წლის განმავლობაში თბილისის ყველა უბანში მინიმუმ ერთი საბვეის ობიექტის გახსნა იგეგმება. თითოეული ობიექტის საშუალო ფართობი კი 100-დან 150 კვადრატულ მეტრამდე იქნება. ზუსტი თარიღი სარემონტო სამუშოების დასრულების და შესაბამისად ასე ვთქვათ რესტორნის გახსნის გვეცოდინება დაახლოებით ერთ კვირაში 10 დღეში. ეს ობიექტი კეთდება აბსოლუტურად საბოის საერთაშორისო და ამერიკული სტანდარტების სრული დაცვით. ყველა მასალა, რომელსაც ასე ვთქვათ ჩვენ ვიყენებთ, განსაკუთრებით მოსაპირკეთებელი საშუალებები და სხვა მასალები, დეკორის მასალები აბსოლუტურად ჩამოდის საბოის საწყობებიდან. მასშტაბური არეულობის შემდეგ რუსეთის პოლიციამ 300 ადამიანი დააკავა. ინციდენტი მოსკოვის გარეუბანში ბირიულევოში გუშინ საღამოს მოხდა. არსებული ინფორმაციით, ნაციონალისტებმა და აღნიშნული დასახლების მოსახლეობამ სავაჭრო ცენტრის შტურმით აღება სადეს, რომლის მეპატრონეს კავკასიელია. პროტესტის მიზეზი ხუთშაბათ მომხდარი გახმაურებული მკვლელობაა, რომელსაც ახალგაზრდა მამაკაცი ემსხვერპლა. აქციის მონაწილეები მეგობარი გოგონას თვალწინ მოკლული 24 წლის იგორ შერბაკოვის მკვლელის დასჯას ეთხოვენ. მკვლობაში ეჭმიტანილმა ახალგაზრდას დანით მრავლობით ჩირლობა მიაყენა. შეკრება ჩაფიქრებული იყო, როგორც მშვიდობიანი პროტესტი, მაგრამ ის არეულობაში მას შემდეგ გადაიზარდა, რაც მილიციის საგანგებო დანიშნულების რაზმი ადგილზე გამოჩნდა. სამართალდამცველებმა მომიტინგეების წინააღმდეგ ხელკეტები და ცრემლსადენი გაზი გამოიყენეს. ტრაგედიით დასრულებული რელიგიური დღესასწაული. პანიკის შედეგად მომხდარი მასობრივი ჭყლეტვისას ინდოეთში დაღუპულ მომლოცველთა რაოდენობა 100-მდე გაიზარდა. მადია პრადეშის შტატის ქალაქ დატიასთან 60 კილომეტრში მდებარე ტაძარში რელიგიურ დღესასწაულთან დაკავშირებით გუშინ 1000-ობით მომლოცველი იყო შეკრებილი. ჭყლეტა მაშინ მოხდა, როდესაც მორწმუნეები მდინარე სინდხუს ხიდზე გადადიოდნენ. ამ დროს გავრცელდა ინფორმაცია, რომ ხიდი წუთი წუთზე ჩატყდებოდა, რასაც პანიკა მოყვა. მომლოცველთა ნაწილი ჭყლეტაში დაიღუპა, ნაწილი კი წყალში გადახტა და დაიხრჯო. ავტოსაგზაო შემთხვევას პერუში 50 ადამიანი ამშრობლა. ტრაგიკული ინციდენტი სანტა ტერესას მაგისტრალზე მოხდა სატვირთო, რომელსაც ერთ-ერთ სოფელში მოსახლეობა გადახავდა ხევში გადაიჭახა. ადგილზე დაიღუპა ყველა მგზავრი, გარდაცვლილთა შორის 14 ბავშვია. ადგილობრივები სოფლის ცენტრში სანტა ტერესაში გამართული დღესასწაულის შემდეგ სახლში ბრუნდებოდნენ. არეულობითა და დაკავებით დასრულდა აზერბაიჯანში ოპოზიციის წარმომადგენლების მანიფესტაცია. ბაქოს ცენტრში შეკრებილმა 1000-ობით ადამიანმა საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების გაუქმება მოითხოვა და ხელახალი ტურის ჩატარების ინიციატივით გამოვიდა. ქუჩაში გამოსული 100-ობით ადამიანის განცხადებით შედეგები გაყალბდა. აქციის მონაწილეებსა და სამართალდამცველებს შორის შეხლა შემოხლა მოხდა. პოლიციამ მიტინგის 100-ობით მონაწილე დააკავა. დღის ხანძარზე ბრძვიან ავსტრალიაში, ცეცხლის სიდნეიდან 200 კილომეტრში პორტ სტეფანსში მძვინვარებს. მსხვილი მედიის ცნობით ხანძარმა 5 შენობა და 40-მდე ავტომობილი გადაწვა. საშიში ზონიდან მოსახლეობის ევაკუაცია განხორციელდა და სტიქიის ზონებში სახანძრო ბრიგადებია მობილიზებული. ცეცხლს ავიაციითაც ებრძვიან დაღუპულთა და დაშავებულთა შესახებ ინფორმაცია არ გავრცელებულა.
ვეტერანების საპროტესტო აქცია ამერიკის შეერთებულ შტატებში ვაშინგტონის ცენტრში შეკრებილმა ასობით ადამიანმა ქვეყნის მთავრობის უმოქმედობა გააპროტესტა. ამერიკის შეერთებული შტატების საბიუჯეტო კრიზისის გამო უკვე მესამე კვირა პარალიზებულია. საჯარო დაწესებულებებიდან 800,000-ზე მეტი ადამიანი იძულებით შეგულებაშია. დახურულია პარკები, მუზეუმები, ზოოპარკები და ფაქტობრივად ყველა ღირსშესანიშნავი ადგილები.